ამ წუთებში პირდაპირ ეთერში ვრთავთ ქართულ ბანკს, სადაც პირდაპირ ეთერში სპეციალურ განცხადებას აკეთებს ვლადიმერ უგულავა. მოკლედ, ტრეიდერის მოთხოვნა დაკმაყოფილებული არის სრულად. დარჩა ახლა ფორმალობები, რაც არის ჩემი გასაკეთებელი კაუნტ მონჭებული უხდება, მე უნდა ვაცნობო შესაბამისად აღმასრულებელს, მე სასამართლოს წარუდგენ შუამდგომლობას აღმასრულებელი იძულებითი მართვის მოხდის შესახებ. ანუ მე როგორც მართველი უკვე ვალდებული ვარო წარვადგინო რა. ნუ იქ არის კიდე პროცედურები დაანჩენი გაკეთება. ხო, დირექტორი. ანუ დირექტორი. ანუ პროცედურა არის ესეთი ზუსტად, რომ უნდა ვაცნობ აღმასრულებელს, აღმასრულებელმა უნდა აცნობოს სასამართლოს, სასამართლომ 24-ში უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. შუადგომლობით შევას არის ეს რა. მადლობა, დაანჩენ. ეს პრობლემა რუგულავას განცხადება.